ვერავინ ვერ იპოვის რა, ის ხო, გამოყენებაში რომ ხო, ის პრაქტიკაში იპოვის მაგას და დაგიბრუნდება და ეხა რო იცი რომ რაღაცა ნაგავია და თან მე სულ ხო ვდებ ამეებს, ვიძახი რომ ეს ნაგავია, ამას არ გაეკაროთ. ტიკტოკიც აქვს, რო შეხვიდრე ცალ-ცალკე განხილული აქვს. ამას არ გაეკაროთ, იმას არ ენდოთ. ეხა ონლაინ მაღაზიას როგორ შეიძლება ენდო, რომ მინდვრის საჭრელ მაღაზიას წერს, მანქანების აქსესუარ უწერია, მინდვრის საჭრელ ცელს წერს, კამერას ყიდის, უთოს ყიდის, ჩაინის ყიდის, ანუ ყიდი, ეგ ყველაფერს ყიდის რა. და თავის სახელს თუ არ უფრთხილდება და არ რომ არც აინტერესებს. ხო, არაპროფესიონალური ის არის. ძალიან ცუდი ფაქტია კიდე ერთი რამე, რომ ადგილზე გადაიხდი. არანაირი ჩარეცხვა, ადგილზე გადაიხდი. ეხა ადგილზე რა გამოგეგზავნის კურიერს, ეხა ვერც ბარათს გაძლევს, ჩარიცხვის ბარათი არა გაქვს, ვის გადაუხადე ფული არ იცი. და კაროჩე საიტ შეცვლის დადგება და დღეში აკეთებს 5-6 საიტს რა, გაუშვებს რეკლამებს. აქ მოედები რაღაცა აი ესეთი კამერა ვიზუალურად რო ნახო, ორკამერიანი ვიღაც დაგუგლავს ახლა და აუ იცი რა ძმაო 60 ლარი ღირს. ხო ღირს როგორ არ ღირს რა. ნაგავია რა. არ ვარ. არ ვარ და ნაგავი ან ჩაირთვება ან არ ჩაირთვება რა. აი მზის ენერგიაზე მომუშავე კამერა იქიდან რო ჩამოიტანო და თბილისშიც იყიდი 150 ლარად. და მეორე ჯერ თუ იმას დაურეკე როდისმე შენ რო იყიდი, მეორეჯერ თუ დაურეკე იმ ბილაინის ნომერს, აი მალადეს. ო აი ვერასდროს ვერ დაურეკე. ანუ აქ პასუხსაც აგებენ რა, ეგ ხალხი არის და რა ვიცი რა. ხო ეხა აი ჩვენ მაგარი კმაყოფილი. ხელოსნებშია კიდე უმრავლესობა ხელოსნები რა შვება რა. მოვა დაგირეგისტრირებს იაფად კამერას. აი ჩამწერებზეა ძირითადად ეგ რა. თავისი ადმინ პაროლს თავის ტელეფონში დაიყენებს. შენ თქვენ სახლს ხო უყურებს ჩვეულებრივად რა, აი ერთი ორ რაც კამერები დაუყენებია ყველა ოჯახში უყურებს. ხო. თქვენ რომ მოდიხართ გეუბნება აი ძმაო ამ კამერას გიყენებ ნახე რა მაგარია რა. დაჭირდა ფული რა, მე პრაქტიკას გეუბნები რა, დაჭირდა ფული წაგიშლის რა კამერას. და ვის ურეკავ ეხა ამის ტელეფონი იცი და ამას ურეკავ ხო? მოვა ჩაგირთავს ეს 3 თვის შემდეგ კიდე წაგიშლის და ეხა 200 კაცი ეგეთი რო ყავდეს ყოველ მისვლაზე 100 ლარი როგორია ეგ? რა უხანა ძმაო წაიშალა. თვითონ რო გიყურებს? არა, ეგ ხო ვაფშე თრად ვერ აგობა. ხო დანაშაულია ვაფშე. რა, ესეთი ფაქტები ბევრია რა. ხო, ასე რომ გაფრთხილდით რა, ვერ იცოდეთ რო ყველას მოენდობით რა. არა, ოფისი არა აქვს, სახლი არა აქვს, კარი არა აქვს. ოჯახი ჯვარი გეწეროს, პოლონეთშია წასული, ახალი ჩამოსულია და.